საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. აღმოსავლეთ საქართველოში ქრისტიანობის გავრცელების ასაკად მე-4 საუკუნის პირველი ნახევარი ითვლება. თუმცა არსებობს ცალკეული მოსაზრებები უფრო გვიანდელი ასაკის შესახებ. მაგრამ უნდა ითქვას ისიც, რომ არქეოლოგიური მონაცემები სრულად ადასტურებენ ჯერ კიდევ ბატონი ივანე ჯავახიშვილის მიერ გამოთქმულ მოსაზრებას, რომ იბერიაში ქრისტიანობა ძალიან ადრე, მე-4 საუკუნის დასაწყისიდან ვრცელდება. ამის ერთ-ერთი საუკეთესო დასტური გახლავთ ნეკრესის ნაქალაქარი. ნეკრესის ნაქალაქარი მდებარეობს დღევანდელი ყვარელის სიახლოვეს და წარმოადგენს ქართული ქრისტიანობის ერთ-ერთ საუკეთესო მემატიანეს. ნეკრესის ნაქალაქარის კვლევა 80-იანი წლებიდან დაიწყო და მას ხელმძღვანელობდა გამოჩენილი ქართველი მეცნიერი აკადემიკოსი ლევან ჭილაშვილი. კვლევები დღესაც გრძელდება ბატონი ნოდარ ბახტაძის ხელმძღვანელობით. სწორედ ბატონ ლევან ჭილაშვილის დროს აღმოჩნდა ის განსაკუთრებული ნიმუშები, რომლებიც საშუალებას გვაძლევს ვისაუბროთ იმ დროინდელი ეპოქის რიტუალებს. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ ჭრაკს, რომელიც დაახლოებით მე-4-5 საუკუნით თარიღდება და ეგრეთ წოდებული ჭაბუკაურის ეკლესიაშია აღმოჩენილი. ჭრაკი დგას ბრინჯაოს ბრტყელ მარკუთხა ფუძეზე, რომლის ცალი გვერდი აბსიდური შვერილითაა დასრულებული. ცხადია, რომ ამ ფორმის დგარი ქრისტიანული ეკლესიის გეგმურ მოდელს გამოხატავს. ფირფიტას მთელ პერიმეტრზე დაბალი წრეების რიგით შედგენილი მოაჯირი აქვს შემოვლებული, ხოლო კუთხეებიდან ჯაჭვზე ჩამოსაკიდი 4-ხვრელიანი მორჩია გამოშვერილი. ამ ბაქანზე დგარა ბრინჯაოსვე ჭრაკის ეთისგან ჩამოსხმული ხვრელით და საპატრუკე მილით. ჭრაკს შროშანის ფორმის რელიეფური ზურგი აქვს. მსგავსი სანათი მოწყობილობები ფართოდ იყო გავრცელებული მეორე-მეოთხე საუკუნის რომაულ სამყაროში. მათი ფორმები ძალიან დახვეწილია და შეესატყვისება გვიანი ანტიკური ხელოვნების რეალისტურ ხასიათს. ეს ჭრაკი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ უკვე მე-4 საუკუნეში იბერიაში სრულდებოდა სრულყოფილი ქრისტიანული რიტუალი. ამ დროს ხდებოდა რომიდან როგორც ლიტურგიის წესების გადმოტანა, ასევე საღვთო წიგნების შემოტანა და ასეთი განსაკუთრებული ნიმუშების გამოყენება, რათა ქრისტიანული მსახურება ყოფილიყო აბსოლუტურად სრულყოფილი.